მოგიწოდებთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ჩაერთოთ ხელმოწერების შეგროვების პროცესში. 30 ხელმოწერა ერთ ფურცელზე. აუცილებელია რომ შეივსოს ეს ხელმოწერები. ქვემოთ არის მითითებული ხელმოწერების შეგროვებაზე პასუხისმგებელი პირი და ვინაობა უნდა ჩაიწეროს. პროცედურა გამარტივებულია, იწერება სახელი, გვარი, პირადი ნომერი, საკონტაქტო ტელეფონი და ხელმოწერა. არ უნდა დაიზაროთ, ჩემო მეგობრებო, თბილისში ჩვენი პარტიის ოფისი განთავსებულია კოლმეურნეობის მოედანზე, ყველა მიცით ეს მოედანი, ახლა აქ რეკონსტრუქცია მიმდინარეობს, სობჩაკის 3 ნომერი. ეს არის სამხედრო კომისარიატის ძველი შენობა, სათავადაზნაურო ბანკის ძველი ტრადიციული ისტორიული შენობა. აქ პირდაპირ პირველ სართულზე არის დაცვა და შევსებული ფურცელი შეგიძლიათ დაცვასთან დატოოთ. ან ვარიანტი მეორე, შეგიძლიათ, აი ხა ამ წუთებში ეკრანზე ჩდება ტელეფონის ნომრები, მითითებულ ტელეფონის ნომერზე დარეკოთ, თუ რაიმე სახის ინფორმაციის მიღება დაგჭირდებათ, ჩვენი პარტიის წარმომადგენლები ამ ინფორმაციას დეტალურად მოგაწვდიან. ხელი მოაწერეთ რეზოლუციის ტექსტს და გვიკავშირდით ტელეფონის შემდეგ ნომრებზე: 599-31-86-53, 555-25-60-37.